ვერტალიუც ვერსად გარდა ხოპა დაბრუნდეს რა. ექსკლუზივი, აა. ხო, ასე უკას. ჩემო არაუძე კი იმას ვიტყვი, რომ მართალია ორივე არ დამართულა, მაგრამ ერთი დამართულა ორჯერ. ეს თქვენ ბაფეს გვესემონება თქვენ შემოგვერთებით კომენტარებში თქვენი პროგნოზებით და მე საერთოდ არ დავნიშნავდი მან ჯარიმას თმა. იმიტომ რომ ამ დროს არაფერი არ ვქნი ისეთი რომ საჯარიმო ყოფილი. ეგ არის ჩვეულებრივი ორთაბრძოლა. ყველა პიცის მომენტი ბჭო. ე როგორ ქენი შეშიმო? ეჭა რა. მოგესალმებით მეგობრებო. გიბრუნდებით ვარაუდების უკვე მეორე ეპიზოდით და უკვე ახალი ძო. აი, ბუდო. ჩი. ისა ხო ხარ? გამიმარჯო და გამიმარჯოს რა. იმყოფებით 1018 ნომერში, ნომარში არა, ნომერში. არ შეგეშალოთ ეს აუცილებელი რომ გუგუნებში ნომერი მიუთითო და არა ნომარი. ნომარები. ვადასტურებ. ხო, 1018 ნომერში იმყოფებით ქართული კრაფტლუდის ბარში, ჰობა დაბრუნში, სადაც არის უამრავი ჩამოსასმელი ქართული კრაფტლუდი და შეგიძლიათ მობრძანდეთ ჩემი მეგობრებო და ჩვენს პრომოკოდს თუ ახსენებთ, შეგიძლიათ რომ 20%-იანი ფასდაკლებაც მიიღოთ. რა თქმა უნდა, პრომოკოდს ეხლა არ გეტყვი და გეტყვი ჩუაში. ჩუაში. ესაუბრეთ ბოლომდე უნდა უყუროთ ამ ვიდეოს. ჩუაში ან ბოლოში. წინა პრომოკოდი რაც იყო მოკლედ ჩემო მეგობრებო, რაც გითხარით, ეგ დაიმიწეთ და დაელოდით ეხლა ახალ პრომოკოდს ვიტყვით. ჯერ ჩვენც არ ვფიქრებული, ასე რომ იმედია მოგვაფიქრდება. ხო, იმიტომ უნდა დაიმიწოთ, რომ ეს პრომოკოდები იქნება ვადიანი, ესე ვთქვათ, და შემდეგ ვიდეო უნდა იქნება ვადა. შემდეგ ვარაუდობთ. ანუ ეხლა რასაც ვიტყვით, იმ პრომოკოდსაც ექნება შემდეგ ვარაუდამდე ვადა. რაც შეეხება ლუც მეგობრებო, დღეს ჩვენ გიახლებით მივირთმევთ სვი არის ასეთი ქართული კრაფტ ლუდის კომპანია, რომლის მიერაც დამზადებულია ეს ლუდის ნაჟური. ლუდის ნაჟურს არ ამბობ. არა, ოკეი. არა, უშავს. ხო, ეს არის Black IPA, ანუ შავი IPA. შესაბამისად, რავი, ძალიან ისეთია რა, წესით და რიგით რა. მიმზიდველი სახელია ყოველში ფერის. თან გაითვალისწინეთ ერთი რაღაც, რომ თბილისში Black IPA-ს ვერტალოთ ვერსად გარდა ხოპა დაბრუნდეს. ვა, ექსკლუზივი, აა. ხო, ასე თქვა. და ის სხვა შორის გემრიელია, ძალიან ბარემ აღნიშნავ და ჩემს გემონებაში აი შავი ლუდის დალევა რომ მომინდება ხოლმე ეს თილუდი გამისწორდება, იმიტომ რომ წინაც ამაში საუბრობში მძაფრი ლუდები მოასება და მძაფრებში ნაღდა გადის და ისეთი აი კაი რაღაც. მე ჯერჯერ უთმომე წონა, დამწოლებული, მაგრამ ჩემ ფავორიტი იქნება თუ არა ოულუს, როცა ყოველთვის გოსინდოთ, მაგას ცოტა მომიერებით. და რა სიტყვა წინა ლუდი ჯობდა თუ ეს ახლა რასაც? აა მე ალბათ მეც წინას თავი თეთრის გაც. ხო, მაგრამ ეს შავი და თეთრი დარდება ერთმანეთს. ხო. ხო, მაგაც შეიძლება. აი როგორც შემტევი ახლა მცველს ვადარებ, შემტევს ხო არადეკვატურია ფეხბურთში. აი შედარება, აი მომწონყარი რა ყველა. აი მაგალითად. მომეწონა ნამდვილად ჩავილუდისთვის, რავი, მეტი რა უნდა კონდეს ლუც რომ მომეწონა შალუს არ ვიცი. გაასწორა ძალიან, ჩემც ძალიან кайია. აა რაც შეიძლება გადავიდეთ ჩვენს წინადაცემიდან გამომდინარე გაკეთებულ ვარაუდებზე, ხო რა? ვაუ, ჩვენ ეხავ რამე ჩაიბიდა. სხვა ჯერ თავიდან 1000-ი გამომწონდა, 200-ს. ძალიან ისე მივდივარ თანაბრად, ყოველ თითოეულ გამომვიცანით. ოთო ძალიან ახლოს იყო ორივეს გამოცდასთან, ხო? აი ამ დენი დამაკვა ხალხო, იმიტომ რომ ბაიერნმა 1-0 მოუგო საკუთარ სტადიონზე, რა და გაეტანათ ის ერთი გოლი რა, იმ არსენალიერებს. ო, არა, უშავს ეხა ერთი. ჩემო არაუძე კი იმას ვიტყვი, რომ მართალია ორივე არ დამართულა, მაგრამ ერთი დამართულა ორჯერ. კერძოდ კი ბაპეს, ან ბაპეს დუბლი რო აგეღოთ. ხო, ანუ ბაპეს გოლი შენ რაც გამოიცანი, შენ გამოიცანი. ვესტემის გოლი და ლევერკუზენ რო აწაგებდა. ხო, ლევერკუზენი აგზელებს თავის სერიას, წაუგებას სერიას. და ჩემი აზრით იგი გააგრძელებს რა, მაგრამ ერთ-ერთს აღინიშნოს რა. ძალიან მაგარი რაღაც, რომ როცა ფეხბურთელის გოლს იცნობ, ეგ არის ძალიან მაგარი რაღაც რა. ანუ ხო, ჩვენ ხო რაღაცები გამოვიცანთ თითო-თითო, მაგრამ კონკრეტულად ფეხბურთელის გოლს რო იცნობ, ეგ არის ვაუ, ცოტა ისეთი. ან თან ისე გამომდგა, რომ ისეთი უეჭო. ხო, მაგარი. ბაპეს გოლი, აი მაიც ხო თემ ბაპეს გოლია. კი, მაგრამ წინა თამაშში და არა, ხო, ბაზარი არა, ხმას არ ვიღებ, მარტივი არა. მარტივი არა, მაგრამ ბაპეს გოლი ხო, კაი, კაია. კი. მადლობა. მეგობრებო, ეს ყველაფერი იმას ნიშნავს, რომ ჩვენ პირველ ვიდეოშივე ჩვენი ასე ვთქვათ ინტუიციები ჩავრთეთ, ჩვენი ფეხბურთისკენ ტოლობა და ცოდნა გამოვიყენეთ და აგვერხა. თითო
გამოვიცანე. თითო ვერ გამოვიცანე. ნიშნავს, ეს იმას ნიშნავს, რომ არახან პირველი ვიდეო იყო, თითო გამოვიცანე შეგნებულად და მეორე ვიდეოში მესამეში სამსობს, სამსობს და ასე შემდეგ გამოვიცნო ხო. შესაბამისად, იყავით ჩვენთან ერთად, გამოიწერეთ ჩვენი არქი. აი, გამოიწერეთ ხოლმე. აი ესო გამოდის ახლა. სარიცხვა გააქტიურეთ, გამოიწერეთ ჩვენი არქი და გვიყურეთ, იმიტომ რომ მაგარი ვიდეოები გელოდება თქვენ მომწერეთ. კი და არა მარტო საფეხბურთო სპორტაში. ნამდვილად რა თქმა უნდა. ნამდვილად ახალებს კარგი. ნამდვილად. ხო და ბარემ ხა ჩვენი ვარალდები თქვათ, რა იყო უცებ ჩამოუყვეთ და თუ რამე ასათქმელი თქვათ ბარემ მაგაზეს რა შენები იყო. ანუ ეს თემი გაიტანდა ლევერკუზენის წარმატებით და რაც ერთ-ერთი მორჩა და. კი ბატონო. პერფექტო. გამოიცანი, მივხვდი. მაგრამ ვერ მივხვდი ბაიერნის და არსენალის თამაშზე, იმიტომ რომ მეგონა რომ ფრე დამთავრდებოდა თამაში, მაგრამ სამწუხაროდ არა, რა შეიძლება ფულშკას? კაი ბაპეს გოლი შემოაგდოს მაო, გაატაინა ორი, მაგრამ მეორე რა იყო? მეორე იყო ლივერპულის თამაში. აა, ატალანტა ლივერპული ხო, ბაზარია? ხო. რომელსაც აუცდი, საკმაოდ. ხო, ხო, რა, ნუ, რა ვი ლივერპულის კამბექს გონი ჩვენ კი არა ყველა მოელოდებოდა ეხა და. ნუ აი 4 გოლი მე, რა, ნუ მომწონა. კი, მაგრამ ისე გამოგა რომ ერთი გავიდა ჯამში. ხო, თან სტრაფი. სამსმა გაიტარა პენალტი მე შეთ წუთზე, ეგ იყო და ეგ გოლი გავიდა სამწუხაროდ. ცრა, ნუ ეხა ვიცი, ჩემ და სამწუხაროდ. ბიჭო, ისე სალახი ვეღარ იმას შვება, ხო? აი, ჰოპს. ბიჭო, ვიღარ სალახი. სანამ მაგაზე გადავალთ, ბარემ ჩემსაც ვიტყვით უცებ, რომ აა სიტი რეალის ორივეს გატანა წამოვიდა და მეორე იყო, რომ დორტმუნდი გაიტანა, მაგრამ ატლეტიკო არ წაგებდა, დორტმუნდმა ზემეთად ბევრი გაიტანა და მაგიტომ ატლეტიკოს უკვე წაგება მოუწია. სამწუხაროდ. როგორ გაიმართლა თავს? ხო, ესე გამოვიდა, მაგრამ მაგრამ ერთ ვიტყვი რა, ერთ ვიტყვი რა. შორს, აი, ატალანტა ლივერპულს თავშავს, შორს ის ორი აცელიც არის. ანუ მე დავიწყე რა. მაგრამ ჩვენ უფრო ნამეცადინებები ვართ დღეს, ნამეცადინეთ და ერთი რაც დაგვაკლდა წინა ვიდეოდან გამომდინარე, იყო კომენტარებს დაწერილი თქვენი ვარაუდები და გვესიამოვნება თუ თქვენ შემოგვერთებით კომენტარებში თქვენი პროგნოზებით და ერთად ვიწინასწარმეტყველებთ თუ რა მოხდება ჩვენ საყვარელ სპორტში. მე მინდა რომ ერთი რაღაც კითხოთ რა. აი ბარსელონას თამაშს უყურებდი მე ძმაო. ხო. და რატომღაც ის წითლის მომენტი. ხო. არ მესიამოვნა რაღაცნაირად თითქოს სადაო იყო? ანუ სადაო იყო კი, იმიტომ რომ გააფუჭასავით თამაში რა. თამაში გააფუჭა, თამაში კი შეეძლო. მაგრამ ვისთვის? ეგ ნახე თამაში გააფუჭა სასახა, მაგრამ შენ იძახი რომ არ უნდა მიეცა? არ უნდა მიეცა კი. რა რატო არ უნდა მიეცა? იმიტომ რომ ძიმე დარღვევა. ანუ ძიმე დარღვევა კი არა. მე საერთოდ არ დავნიშნავდი მან ჯარი მას თმო. იმიტომ რომ ამას არაფერი არ მოქნია ისეთი რომ საჯარი მოყფილიყო. ეგ იყო ჩვეულებრივი ორთაბრძოლა. ეგეთები არ უნდა ახდებოდეს რა, მით უმეტეს როცა თამაში მიდის ჩემპიონთა ლიგის მეოთხე ფინალში მაგ დროს, ანუ ეგეთი გადაწყვეტილება საჯმა არ უნდა მიიღოს რა. 26 წუთი ხო, ცოტა საგალის ხა ჯარი მიიღო რაღაც 26 წუთზე თან კაცრო ვაგდებ რა, სიოლს ანუ წირა გონს და ხო, მაგრამ მადიც რა მომენტი იყო იდეაში. საჯარმა შეგინდა რომ ყოფილიყო, დაინიშნა პენალტი და ის მიიღებდა ყვითელს, მაგრამ საჯარმას გარეთ ხარ ყვითელი და თან არაუხო იყო, არაუხო იყო იდეაში ტანით უკან რა. და ჩემი გამოსახედინა როდესაც მცველი შემტევის უკანარი და იქიდან ცდილობს ორთაბრძოლას შესვლას, ერთგვარი დარღვევა რა. მესმის რო აზრები იყო ფარი. დარღვევა რისკია თორე შეიძლება. არა, დარღვევა ჯარიმაა რა იდეაში რა. აი მესმის რო საკას მომენტი წინა იმაზე იგივე ისე სადაო იყო, ნუ პენალტი აზრები იყო ფა მესმის, მაგრამ როდესაც შემტევი წინარი და აი მცველი დამცველი უკნიდან მისდევს იდეაში და უკნიდან შედის ორთაბრძოლაში, ეგ არის დარღვევა. დაკაჩა და ანუ ორთაბრძოლაში შევიდა სხვა უკნიდან. უკანი იყო. ანუ ხო შეიძლება ტანით შევიდეს ორთაბრძოლაში და არ დაარბოს. კი, მაგრამ უკანი ყარაუხო იყო უკანი. ხინიდან არის უკაჩია. მიხდი? უკან აპრიორი ხო არ არის რომ წველი არბოს. კი, არა, აპრიორი არა. ანუ მაშინ წველის წინ ვიცა უნდა გაუშვა. როცა ძიმე ორთაბრძოლა შედიხარ, მაგალითად ტანი, აი მხარიც რომ მიარტყა, ხო და შენ უკნინა ხარ, ეგ ჯარიმაა, ეგ ეგრე ვერ მიტყოდი მე. ანუ მან არ ჯარიმაა, ეგეთი ის არის, ანუ არც უკაჩავს მაისურზე, არც არაფერი არ მსგავსი, არაფერი არ გაუკეთებია რა. არ იმსახურებდა უბრალოდ ბარსელონას ეს წარმატებას რა. ტოვებს რაღაცა სასიამოვნო არემაც ბოდიში ისე ჩავარდე და გამისწორდა. თქვენ დაგვიწერეთ კომენტარებში თქვენ აზრს ასპექტებს და რაც უფრო მეტი კომენტარი იქნება, ჩვენს იქნება საიტზე გადავიწოთ, ჩემი აზრით უეჭველი არ ყვებდა არა უკომანდ თამაშის წესი და ეგ წითელი ბარდი იყო. ბოლო იმედის ჯარიმა შეფასდა იდეაში და მაგიტომ იყო წითელი ბარდი. არა უხოს ცოტა იქით სან მცველი ყოფილიყო, ხო, არიყო ბოლო იმედის ჯარიმა წითელი წა იქნება და შესაბამისად ხო, თუ დარღვევა იყო წითელი იყო, თუ არიყო დარღვევა არ უნდა ყოფილიყო საერთოდ არაფერი, მაგრამ ხო, რაც შეიძლება ვინ გავიდა ახლა შემდეგ ეტაპზე? მადრიდის რეალი. ირაკლი არის სიტის გადამკვდარი გულშემატკივარი და შესაბამისად ის ფაქტი რომ სიტი ვერ გავიდა
ჩვენ ხო რაღაც პონჩი გაგვიტყდა, მაგრამ ამას გაუტყდა 500 მაგათ. ჩვენც იმ პონჩი გაგვიტყდა, რომ მე ეს ორი კვირა ხმას აღარცემს არავის, საფლავს არ გაგოდის. ვიდეოს ვერ ვიღებთ და ასე შემდეგ რა და კომენტარებს თუ უჭველი იქნება, ეხა სიტის ფანი ჰაჰაჰა როდის როდიდან უყურებს ეს დაბადებული ხო რა, ნუ არ არის ეგრე რა, ბე ძალიან ბევრი მიზეზი და ძალიან ძალიან მაგრამ მეგობრო თუ ეგრე ფიქრობ და კომენტარებს ძალიან დიდი კომენტარები რაზეც გინდათ იმაზე და კომენტარებს ხო ძალიან დიდი კომენტარებს ფერაც სიტის ფანი ვარ არხი გამოიწერეთ ხო დაიგიეთ მადრიდის თემა არხი გამოიწერეთ ესე იგი მადრიდის რეალი, ბაიერნი, აკადემიაში, ხო, იქით ბადეში არის ატლეტიკო და პსჟ. რაც შეეხება ევროპა ლიგას, ნუ ლევერკუზენს, არ ვიცი, საოცრება, ნუ მე მაგა ძალიან გულ შემატკობა დაძრომოთ თქვენს. სხვათა შორის ლუდი ძალიან მაგარია და სხვათა შორის ამ ლუდის ჩუქება შეგიძლიათ ერთმანეთისთვის ლუდის სეტების ჩუქება ემოთის საშუალებით. ემოთი არის აპლიკაცია, სასაჩუქრე აპლიკაცია, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენი მეგობრების გასახარებლად. დღესასწაულებს და ასე შემდეგ. გაჩერდაო. შეგიძლიათ შევზანდეთ და გააჩუქოთ ჰოპა ტაპრომის ლუდის სეტი თქვენი მეგობრებისთვის. ასევე შეგიძლიათ მრავალი სხვა საჩუქარი გააჩუქოთ. ვაფშე მაგარს გეტყვი. დაბადების დღე მოდის თან ჩემი შეჩემი. ემოდის აპში, მოკლედ ესეთ მისათითებელი არის. ერთ-ერთი ჩქებია. შეგიძლია მიუთითო შენი მეგობრის მახასიათებლები და ამის შემდეგ ემოდის აპი თავის დამოგიგდებს საჩუქრებს რა შეგიძლია ურჩიო რა. სხვათა შორის მე მართლა მოკ მიღებული. მეც მაქვს მიღებული ემოდიდან საჩუქარი და გაჩუქებულიც მოკ დაიჭირე. ბიჭო, ჩემი დაბადების დღე ხონ აღდგა ხსოვრიც არის. არა. ემოც შეგიძლიათ ნახოთ როგორც Play Store-ში, ისე App Store-ში. გადმოწერეთ და თქვენ თვითონ ნახეთ რა. ხო, აპლიკაციის შეწირება მოტივეს. მარე მაქვე ჩემო მეგობრებო. ცოტა მოგშიუდა. ცოტა კალეს მოგშიუდა, იმიტომ რომ დაახლოებით მე დღეს საათამდე ამბერ ვიჭამე და მოდი ცოტა შევჭამთ ხა თან და ერთ კაი პიცერიასაც მივაგენით მე მგონი და აუ დავტესტოთ, შევხედოთ როგორი პიცა აქვს, კარგია, ცუდია. ვალა, პიცექსა მოვიდა, ბიჭო. ე, როგორ ქენი შეშიო? ბიჭო, დავიოდი, რა შეიძლება მაგ დავთავაზე. შვიდი ბევრია. ჰარი პოტერთან აკურსები გავუვლე. ხო და, ერთი რაღაც მინდა, აუ, ვერ გავიგე შუთკა. ერთი რაღაც მინდა ხო აგულისრა, აი. მოკლედ მეგობრებო, ზოგადად მე არ ვიმხრობი საჭმელში ძალიან დიდ თანხის გადახდას რა. ვიგა, ცოტა როილა პარაკორომში. ეხლა ვიტყვის ვალ ფასი ხარესთან მიმართებაში ყოველთვის ჩემთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კრიტერიუმია და ვცდილობ რომ აი 100 ლარი როგორც ერთი პიცა ის გემრიელი უნდა იყოს ძახილის ნიშანით რა. პირდაპირ ვალდებულია და როდესაც იხდი აი ბიუჯეტურად რო ყილობ ის გინდა რომ გემრიელი იყოს და ეს მე მინდა რომ გემრიელი იყოს იმიტომ რომ საკმაოდ ბიუჯეტურად არის შეძენილი რა. ეს ნაჭერი ჩემი არ. ადგილზე მისვლის შემთხვევაში ერთი რაღაც უნდა აღნიშნო, რომ ეს შენ მართლა არ იცი. მართლა არ ვიცი. არის 1+1. ჩვენ გამომწერებზე, რომლებიც მივლენ TikTok პიცაში, მისამართი არის ბახტინოვის 12 ნომერი, ბახტერს იქნება მომიწებული, ზუსტი ლოკაცია, როგორც ჰოპას შემთხვევაში. მიბრძანდით თქვენ თვითონ გასიჯეთ. მე გასიჯული მაქვს და იმით ვლაპარაკობ ესე. ამით მე და ეხლა კიდე უნდა გავსინჯო. ბიჭო, ჩვენს გამომწერებს აქვს რამე ფასობა? რა თქმა უნდა, 1+1. აა, ჩვენს გამოძოთ. Anyway, with me, wow, вообще. ზოგადად 1+0. აა, ეს რას მეუბნები ხა, რომ ჩვენი სახელით with me. ხო, Anyway, 1+1 იქნება. ხო. ჩემი კაი, ყვალ უეჭელი მიო. ყვალ მიყვალ როგორც Anyway, მაგრამ ამა თავს კუპატის პიცა რა. ეგ მოგითხეს ხო? და ეს ხორებაში არ გამისინჯავს. ეხლა უნდა დავაგე. ის არა, ეგ გითხრის. აუ, ეგ მეც მაინტერესებს. კუპტის პიცა. კუპატის რომ ყვა, კუპტის. კუპატის ახალ ხან საინტერესოა. აი, უკაცოდ ეს განსემა რაზეა? ამ გონჭამა და ხო. ძალიან კაია. ბიჭო, ყველი ესე კარგად დატო იგზნობა. ამის ფასი როიცოდეთ, ჩემი აია დავიგინები ხა, ვაფშე აი. აუ, რა უნდა თქვენ ხარ ესეთ ისე ხომია შეშემო. აი. სიგემრიელი რო აგუწერო ხა ამ პიცის აქეთ ჩვენი სტაფიზის და ნერწყების ხმა მესმის. აი, მოდ მართლა ხმა ისმის უკვე. ფასები რა, ჩემთვის ფასი არის მნიშვნელოვანი რა, რაოდენ ჩემთვის. კი, გემრიელი ბაზარი არა, იმისმის, მაგრამ ფასი უნდა იყოს ადეკვატური. ჩემთვის კი. ფასები ამონათდება. თქვენ თვითონ ნახეთ და ვინც Anyway-ის სახელით მიხვალთ 1+1 გერგებათ, ანუ ნახევარ ფასი ყიდულობთ კიდე ვარ წარმოიდგინეთ. ხო და მაგებს ტოვებ. მე მომეს მიშვიჭამ.
ან მე და შევჭამთ 4 სიმ. ფეხბურთიო და გავაკეთე, ხო? ეს არის საფირმო, ეს არის პეპერონი, ის არის კუპატის პიცა. მოკლედ, მეგობრებო, ძალიან გმირელი ყოცტახანი, მე გავშერდები, მაგრამ მე აუცილებლად შევუტევ. მაგრამ დიკი შეტევას მივიტან ჩემს ვარალუდებზე. მიდიგიო. მიდიგიო არდანებდე. პოტიშია, რო არ ჩამოაშო. აი, გამოგარც მე ხომ მაგას. აი, დავდები. ხო და გადავიდეთ ხა ჩვენს მომავალ შაბათკვირის თამაშებზე, გვინდა ჩვენი ვარალუდებზე გაკეთება. მე ავიღებ, ან შეუძლებელია პრემიერ ლიგაში ეს რაღაცები ხდება სამი გუნდი იბრძვის ჩემპიონობისთვის, დაუჯერებელი ბრძოლა. X City-მ რომ მოიგო შაბათს თავის თამაში ლუტონთან, ყოველს თვალებით და გამაიდებელ შუშებით ვაკურდებოდით არსენალ და ლივერპული ასევნი და ორივე მსახში წააგო ისე რომ გოლივერი გაიტანა, სიგიჟე, სიფსიხე. აუცილებლად მინდა რომ ვისაუბრო ვულზე არსენალზე, იმიტომ რომ საჩემპიონო ბრძოლაში უნდა დარჩეს არსენალის და ლივერპულის, იმიტომ რომ City პირველზეა ორი ქულით უსწრებს, როგორც თქვენიცით. არსენალს კიდე ისეთი ბურთა მსხვაობა აქვს, რომ City-მ რო ერთი ფრეი თამაში და ერთი ქულა აიღოს, არსენალმა თუ მოიგო ეს თამაში, ხო და City-მ ფრეი თამაში. თანაბარი ქულები რო უხდება თუ უეჭველია, არსენალს აქვს ბურთების მსხვაობაში საკმაოდ დიდი უპირატესობა რა. მაგის გამო მინდა თანაბარ ქულებზე, როგორც არ უნდა იყოს სიტუაცია. შესაბამისად მე ვიღებ ვულზი არსენალს და Wolves-ი იმდენად რთული გუნდია, რომ მაგას სხვა შემთხვევაში არ ვიტყოდი, მაგრამ აი ხა ცოტა საკმაოდ ისეთ რთულ პერიოდში არის რთული თამაშები ჩაატარეს. მართალია რთული მეტოქეა ყველასთვის. ეგ ნახეთ უკვე ბევრჯერ გრანდებთან ეგენი როგორ თამაშობენ. ოთო შენს ადგილას მინდა ყოფნა. მეც გამაჩერე. ხოდა მე მანდ ავიღებდი არსენალის მოგებას რა. არსენალის მოგება არ ჩემო რაუნდი. შენ ახსენე რომ ლივერპულს პრემიერ ლიგაში ძალიან ჭირდება ქულები. ხო და ამისთვის საჭიროა რომ ლივერპული ცოტა გამოცოცხლდეს და უკვე ეს ერთ გოლიანი მოგება აღარ მიგონია რომ საკმარისი. ცოტა უფრო უნდა მოიხოთონ რა და ამიტომ მგონია რომ ფულემთან ლივერპული გასვლაზე აუცილებლად მოიგებს. ფულემის მაგარი რთული მეტოქეა რა. მაგარი, აი უხერხული, აი ტოტენჰემს რავი 3-0 მეოთხეს გაუტანეს არ შეიძლება. აუ მარტივად მომდის. მაგრამ არის რა, ეგ არასტაბილურობა არა, შეიძლება გამოვიდნენ ისე, ანუ არაფერი არ და ხო, საჩემპიონო ბრძოლაში დასარჩენად აუცილებელია არსენალი. ეს ძველი ამ წესით мотиваციაც ეხა გასტელი უნდა ქონდეთ, იმიტომ რომ რაღაც არ მისწრებს. ანუ ყველაფერთან ერთად, ხოთეშორის აი გარაგუინის ხო, საერთოდ ყველაფერთან ერთად რომ მაგალითად არსენალ მასტონასთან წააგო და ლივერპულ მანკრესტა პალასთან, მაგასთან ერთად ორივე გუნდმა დატოვა ევრო ასპარეზი. არც ის აღარ არის ევროპის ევროპა ლიგაზე და არც არსენალი აღარ არის ჩემპიონთა ლიგაზე. შესაბამისად, მათი თვალები და ძალები და ყველაფერი მაქსიმალურად იყოს მიმართული იმისკენ და შენს პრობლემას მაგითო მე ვეთანხმები რა. ჩვენ მე მიყვარს ყველა მიყვარს მე შენ მიყვარ ხარ. როცა ვცო. ისე დიდად. ჩემი ვარაუდია ემპოლი ნაპოლის თამაშში. კვარას გოლიან ასისტი. უფრო გოლს ვფიქრობ, იმიტომ რომ დაახლოებით 6 თამაშია მე მგონი, რაც კვარას გოლი არ გაუტანია. ნუ ასისტი კი ქონდა, მაგრამ გოლი არ გაუტანია. შესაბამისად მგონია, რომ ეხლა გოლს გაიტანს. თან წინა თამაში წაგებული აქვს რა, ემპოლთან 1-0 თუ არ ვსწრებია. ხო, ემპოლს უშთეს შესაბამისად აი ფორმაში ანაბულად კვარას ხელია და ბიჭო, ეს ასისტი გააკეთა იქ, ხო, რა ქვია? ვისე მონცასთან მონცო 2-4 თამაში. ხო, ბაზარია. აი ჩემი დამატებითი მოტივაცია ის რა, ყველა ხო თითო ქონდა ხო რაღაც ჩვენ შორის ხო ფრეა იდეა, აი ძალიან ერთად წავედით და აი მუღამი მაქვს რა 2-დან 2 და დაუდო. თქვენს უნდა ვიყავ ჩემი ვიყო რა. მაგის მუღამი ეს მაგ. და მაგიტო უფრო სიფრთხილეს, აი მაინც გიწიგავდი ფეთ ჯობია ფრთხილად იყო რა, თუ მაგის მუღამი და მე მართა მაგ მაგის მუღამი და 2-დან 2 მინდა რა თქმა უნდა, ვისა რა მაგის მუღამი. თემი ვარალუდი იქნება. მე აღვიღე ფეფეითასის ნახევარ ფინალს, სადაც City და Chelsea დაუპირისპირდნენ მე ერთმანეთს, City-ს კარგად ვიცნობ, ჩემი გუნდია. მე ფიქრობ, რომ ჩემპიონთა ლიგიდან გამოვარდნა მაგაცი აისახება როგორც ერთი მხრივ დადებითად, მეორე მხრივ უარყოფითად, თითქოს ეს მისცემს мотиваციას რომ ის დარჩენილ რო ფრონტზე იბრძოლონ თასზე და პრემიერ ლიგაზე კი, მაგრამ გარკვეულწილად ის წნეხი რა რაც მოდის აი რაღაცა, თან ეს ჩელსი ბიჭო, ეს ჩელსი გამოდის, ხო წავა შეფილთა წააგებს 4 გამოა City-ს 4 გოლს უტანს. ეს City-ც აი თუ დააკვირდები თქვენს ძალიან ხშირად უშვებს გოლს რა, უმწეო თამაშს აი არაფერი რო არ ხდება მოწმენილს ასე, აი ლუთონთან ნაპირისპირ რომ გაიხედათ ბოლოს. ჩელსი არის ის გუნდი, ყველაფერს და მიხედავთ რომ City-ს გაუტანს. City კიდე ჩემი აზრით ჩაიბღა უჭება და ჩააულებს თავის ორ შანსს, ორ თასს, მაჩორის FA-თას და მგონია რომ ბოლომდე იბრძოლებს ტიტულისთვის და რა თქმა უნდა ისიც გაიტანს. ასე რომ ჩემ მეორე ვარაუდი იქნება City გაიტანს და Chelsea-ს გაუტანს, ანუ ორივე გაიტანს მარტივად. რაც შეიძლება შეგ მეორე ვარაუდს.
ეს შეიძლება იყოს კლასიკოს ლა ლიგაში. ბარსა გასულ თამაშობს, ბერნაბეუზე თამაშობს. ჩემი აზრით, მაგ თამაში ორივე გაიტანს გოლს. ეგ მაგარი ისაა. ო, მე მასმინეთ მე. იმიტომ რომ ერთას ყოველთვის სანახაობრივი როა. მაგარი ლოდიაცა. უხ გოლიანს ხშირადა და როგორც წესი მარტო ერთი გუნდი, აი იშვიათად რომ მარტო ერთი გუნდი იყოს გამოგვეთელი ამ უხ გოლიანობაში. ვიბს, ვიბს აბარა კომიჩეჩება. ხუთი თროლი მაინც არ ქონდეს მოგებული ბარსას რამდენიმე. აგე ბოლოს წინაში 3 თროლი მოუნდეს. იშვიათად ხდებოდა, მე ხვალ მიყოს რა ხდებოდა. მე გორმე დაგვიწერთ კომენტარებში თქვენი აზრით რამდენად შეიძლება არის 1-2 სამოტები ფაქტები ისე ამაინდას ეს შენ ხო სიტის გადამკვდარი გულს მომდგიო და როცა ელ კლასიკო იმართება ვის მხარეს ხარ ალბათ ეხლა იქნები ბარსელონას ხარეს ბისტიდან რეალსაც მადრიდის რეალი არ არსებობს აა გასაგები ესე იგი ბარსელონას ხარეს მანჩესტერ იუნაიტედი თუ არ არის აჰა. მაინჩესტერ იუნაიტედი არის რა შეეხება დორტმუნდისა და ლევერკუზენის მატჩს? ჩემო საყვარელო მეგობრებო, მე ვფიქრობ რომ ლევერკუზენი თავის წაუგებელ სერიას გააგრძელებს და არ წააგებს ამ მატჩს, თუმცა დორტმუნდს აქვს აი როგორი სიტუაცია, იცით? მე ხუთი ადგილზეა ახლა ჩემპიონატში და აქვს 56 ქულათ უორსტები რა და ცდილობს რომ დენსონს მო ცდილობს რომ მეოთხე ადგილზე გადავიდეს რადგან შემდეგ ლიგაზე ითამაშოს ისე რა ბიჭო ლაიფციგსაც 56 ხო როგორც ლაიფციგსაც და დორტმუნდს ხო ნუ შესაბამისად რა დორტმუნდი მიუხედავად იმისა რომ გავიდა ლიგის ნახევარფინალში და აქვს თამაში იმისთვისაც იბრძოლებს რომ შევიდეს ასე ვთქვათ მეოთხე ადგილში და შემდეგი ლიგისთვისაც უფრო ზონაშიაცაც იბრძვის მომაზარიან. მეორე ამბავია რომ აგე წაუგებელი სერია აქვს, რეკორდი მოხსნა. აუ სად სადიმა შესაბამისად ხო, ან წარმოიდგინე ეს რაც მე დავსვის. ჩემი ვარალუდია, ჩემო მეგობრებო, აუცილებლად ორივე გაიტანს რა. ისე დაიმე თქო რა ყველა ორივე გაიტანს. აა მართლა არ დაწერე ორივე გაიტანს ორივე გაიტანს, მაგრამ გაიტანენ და ეხა ხო არ მომატყუებთ. ანუ მაგარი შაბათ კვირაგებოდება. ხო რა, ანუ მაგარი თავში იქნება რა. TikTok-ის პიცის ერთნაირად მომაწონეთ შეიძლება. რომელი გინდა? ღია პიცა მინდა. მეგობრებო, დაგვიწერეთ თქვენი ვარაუდები რა. ჩვენ ძალიან მოინტერესებს თქვენი. ერთმანეთს გაუზიაროთ. დამატებით ინტერესი გავაჩინოთ შაბათ კვირის ويكენდის და ერთად გავატაროთ კარგი ويكენდი. ჩაუჯექით. თან ჩვენ ისეთი პროგნოზები გითხარით, რომ მაგარი ويكენდი გეუბნებათ. პიცის ზემოთ ამონათდება ჩვენი არქის გამოიწერე და გამოიწერე და ზარზღრავით გააქტიურეთ რა. აუცილებელია ეს ჩვენთვის. რაც შეეხება გადაცემას, გადაცემა იწერება დილის 5 საათზე, რადგან მოგეხსენებათ. უი, ხო ეგრეა. მოგეხსენებათ ძალიან რთული, ცუდით როგორი დავარქვათ, არ ვიცით. ეგეთი ჟამი გვიდგას ქვეყანაში. ჩვენთან ძალიან ახლოს იმართებოდა აქცია, სადაც ჩვენი აზრი დავაფიქსირეთ. საქართველოს ადგილი მხოლოდ ევროპაშია. ოკუპანტი ვიცით ვინ არის და ჩვენი აზრი არმონია იყოფოდეს. საქართველოს ადგილი ევროპაში. საქართველოს ადგილი ევროპაში. და ჩვენ სრულ მხარდაჭერას უცხადებთ ჩვენს აქციის მონაწილეებს კი ნამდვილად. ეს იყო ჩვენი მეორე ვარაუდების ეპიზოდი. ჩვენი ვარაუდები დაუფიქსირეთ, ასევე დაუფიქსირეთ ჩვენი აზრი. ცოტა სიხალისე და განტვირთვა ყოველთვის შეიძლება ადამიანებს ყველა რაც უნდა ხდებოდეს. და ასევე დავაგემოვნოთ გემრიელი პიცა, რომელსაც თუ მიხვართ ბახტრიონის 12-ში, პატარა პიცერი უკვე დაგხვდებათ იქ ლამაზი ეს წერილი და anyway სახელით ხო თუ მიხვართ ფასები ამონათებულია და ეს პლუსეთი იქნება. რა შეიძლება? ლუდის პრომოკოდს. აა, ლუდი. ლუდის პრომოკოდს. შემდეგი კვირის პრომოკოდი იქნება სვია. შეგიძლია მოგზანდეთ ხო პატაპუმში, რომელიც მდებარეობს 10-ის 18 ნომერში და უთხრათ სვია. და 20%-იანი ფასდაკლებით მიიღებთ ნებისმიერ ჩამოსასხმელ ლუდს. მოკლედ, მეგონა რომ გამოიწერეთ ჩვენი არქი, მადლობა რომ ბოლომდე დარჩით და ბოლომდე უყურეთ და შემდეგი ვიდეოები გელოდებათ მაგრესი. და კიდე ბევრი უ. გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. ნახვამდის. ოი, მე ზოგალიფის. შევარდი ეგრევე მე. ჩემს ძიმას. მე ბიჭო. კაი, კაი, ხა გადავიხსნა. ზედმეტი. დღეს ჩვენ მივირთმევთ გეახლებით ქართული კრაფტ ლუდის მიერ დამზადებულ პენალტი მას ადგილს. ეს სიმსივებს და რა უყო და გაითიშე ხა. აა, ბოდიშს.
Шакалаки, да чекай. Магичу, да, где? Ну, да, имот, шичи. А, гада итвирта, окей. Тахарара, да суя, суя. Луц рак, суя. Бушаупс. Киди кайсат куй. Куя.